კობახტის განცხადებით დავიწყო ტრამპის მოგების შემთხვევაში უკრაინაში ომი უფრო მალე დასრულდება და საქართველოს რეგიონში უფრო მეტად საინტერესო ქვეყანა გახდება. ეს არ არის პირველი განცხადება ქართული ოცნების წარმომადგენლების მხრიდან ტრამპთან დაკავშირებით. აი როგორ ფიქრობთ, რა გათვლა აქვს ხელისუფლებას, როდესაც რაღაც აი ებღა უჭებიან აი ამ ტრამპის თემას, ფსონსაც დებენ ამ საკითხთან დაკავშირებით. ივანიშვილმაც ახსენა ხომ ტრამპის საკითხი, რომ აი ერთი წელიც უნდა მოვიცადოთ, ტრამპი გაიმარჯვებს, უკრაინაში ომი დასრულდება და ჩვენც დავიწყებთ თურმე ურთიერთობების გადატვირთვა შტატებთან და ევროკავშირთან. მოგესალმებით ანა, მადლობა მოწვევისთვის. მე ეს დაახლოებით რას მაგონებს 20-20 ათვლების შემდეგ ბოდიში რო ვიყავით, ოპოზიციის ნაწილი ამბობდა, რომ სადრო იყავით, ბოდიში ვერ გავიგე. ბოიკოტში რო ვიყავით ყველაში. კი. მაშინ ოპოზიციის ნაწილი ამბობდა, რომ კი რაღაც ხალხად საქმე არ მის, მაგრამ ბაიდენი გახდება პრეზიდენტი და ყველაფერი დაგვილაგდება. აი როგორც ბაიდენმა არ დაალაგა ოპოზიციის საქმე, ისე ვერ დაალაგეს ტრამპის გამარჯვება ქართლიოსნების საქმეს, იმიტომ რომ ხოგასაგებია, რომ აი რაღაცნაირად ძალიან პროვინციალური შეხედულებები გვაქვს, მე მგონი, ნუ ყოველთვის ქართლიოსნებას ამ შემთხვევაში სოციო პოლიტიკაზე, იმიტომ რომ ჩვენ არ ვართ ის ქვეყანა, რომლის გამოც თავს გაიგიჟებენ ამერიკელები, თუ ჩვენ აქედან არ მუშაობთ ამაზე, თუ ჩვენ არ ვასხივებთ, რომ ამერიკა ის მოკავშირე ვართ, პარტნიორი ვართ, ზოგადად დასავლეთ ცივილიზაციის ნაწილი ვართ და აი ქართლოს ეს ბოდიში ქართლოს ნაცნობად ეს ნამდვილად არ გამოსდის, იმიტომ რომ დასავლეთ ცივილიზაციის ნაწილი რო ხარ, რაღაც მოგეთხოვება, რაღაც ტიპის პოლიტიკური სისტემა მოგეთხოვება, სასამართლო, ეკონომიკა და ასე შემდეგ და ეხლა უბრალოდ სიტყვების დონეზე შეიძლება ქართულში და პოლიტიკაში გამოდიოდეს მოტყუება ხალხის, რომ რაღაც თქვა უმი გინდაო და ხალხმა დაიჯეროს, რომ მართლა შეიძლება ვიღაცას უმი უნდა და ბიზნესმენი გვიცავს, მაგრამ ამერიკლებს ამეთქო ვერ მოატყუებ. ამიტომ მე არ გონია, რომ ეს მათი ოპტიმიზმი რაიმე ეფუძნება, გარდა იმისა, რომ უბრალოდ დემოკრატებთან ვერ დავალდნენ, მაგრამ თუ გაიხსენებთ, დემოკრატები ყოველთვის უფრო კომფორტული, ასე ვთქვათ, პარტნიორები იყვნენ ყველა ტერორისტული თუ ასე ვთქვათ, ავტორიტარული ქვეყნისთვის, დაწყებული რუსეთიდან, დამთავრებული რაღაც ნაკლებად გავლენის მქონე ქვეყნები, მაგრამ სადაც ეს სული რეჟიმები იკრიბებოდა და პირიქით რესპუბლიკელები იყვნენ გამორჩეული დაპირისპირებაში და ხის გადაწყვეტილებებში და ამ პირობებში, როცა ჩვენი დღევანდელი მთავრობა და მეთან დავიფაროს ისე ასევე დარჩეს ხელისუფლებაში, ხან რუსეთს ერთად ეფლირტავება, ხან ჩინეთს, მე არ მგონია, რომ აქ ვიღაცამ ამერიკაში, მით უმეტეს რესპუბლიკურ პარტიაში ეს დადებიდან აღიქვას. ამიტომ ფუჭია მათი იმედები, რომ ეს დაეხმარებათ, თუმცა მე მართლა მე პირადად და ძალიან მეტად ტრამპმა გაიმარჯოს და ზოგადად ჩვენი პარტიის შეხედულებებთან რესპუბლიკური პარტია ყოველთვის უფრო ახლოს იყო ვიდრე დემოკრატიული და იმედია ბევრი რაღაც რაც ახლა ამერიკაში შეიძლება არ მოხდეს, შეიძლება ტრამპის გამარჯვების შემდეგ. კი ბატონო, და სანდრო, პოლიტიკური პარტიების კონფიგურაციებზე მინდა კითხოთ. გუშინ სხვათა შორის გიორგი ვაშაძის განცხადება გავცელდა, ინტერვიუ ჰქონდა მას, უფრო სწორედ მასთან ჰქონდა ინტერვიუ მერაბ მეტრეველს, სადაც ის ამბობდა, რომ აი ველოდებით რაღაც ლელოს და გახარიას გაერთიანებას და თითქოს ამით გადაჯგუფებების ამბავი მოკლედ დასრულდებაო. აი მე მინდა თქვენ გკითხოთ, თქვენ პოლიტიკურ ძალას ამ შემთხვევაში, რომლის მიზანიც ასევე ივანიშვილის ხელისუფლებიდან განსტუმრება, აი როგორი იქნება ის მოცემულობა, რომელიც ყველა ზე მარტივად მიღწევაც გახდის აი ამ შედეგს, რასაც ქვია ქართული ოცნების თვის ძალაუფლების წართმევა. მესმის, რომ თქვენთვის იდეალური სცენარი იყო რაღაც ერთი კოლგის ქვეშ ყველა პოლიტიკური პარტიის გაერთიანება, თუმცა ეს არ მოხდა და სწორედ აი აქედან გამომდინარე, რა სურათიც დღეს არის, რაც შეიძლება მოხდეს, აი რომელი არის თქვენთვის ყველაზე სასურველი თქვენთვის და პროცესისთვის, ბუნებრივია. მე მგონი უკვე რთულია რაღაც ის იმაზე საუბარი, რა იქნება იდეალური. გავიდა ის, როცა რაიმე კარგი გამოსავალი იყო. ჩვენ ახლა გახანებული უნდა ვაპარაკობდეთ, რა ქვეყანას თავაზობთ საქართველოს მოქალაქეებს, რა ალტერნატივას თავაზობთ, თქვათ უკეთესები ქართულოს ნებაზე და არა იმაზე, ვინ ისთან გაერთიანდება და როგორ. და ნუ ამიტომ არანაირი კარგი სცენარი მე მგონი ამ კუთხით არ დარჩა და ჩემი აზრით რაც რო ადრე დასრულდება ეს პროფილი, მით უკეთესია, იმიტომ რომ რამეზე მაინც ვილაპარაკებთ, თუნდაც ისწოდოთ რომ რაც დაგვრჩა. ასე რომ მე დიდად არც განვიცდი ხა გახარია ლეოსთან გაერთიანდება თუ არ გაერთიანდება. არ გაერთიანდებიან და იყო როგორც არიან, მე ხა რატომ უნდა მათზე რატომ ნერვიულობდე, მაგრამ იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ჩემი ქმედებები განაპირობებს. მამაცე არა შეიძლება, მაგრამ აი იმ ხმებზე ხომ შეიძლება რომ ღელავდეთ რომელიც შეიძლება დაიკარგოს.
იცით არის ხმები ჩემი არის საბოლჯაში დაიკარგება უფრო მეტი თუ ჩვენ ცუდად მოიქცევით, ანუ ჩვენ არ გადავალთ მართლა ჩვენი მოსახლეობისთვის მნიშვნელოვან საკითხებზე და თუ ჩვენ დავხარჯეთ დრო გაერთიანება არ გაერთიანებს ლაპარაკი ყველა ვარიანტში დაიკარგება ხმა და ოღონდ ყველასი დაიკარგება და ასე ყოველთვაში მე ამორჩეულის გასაგებ პოზიციას მაინც დავიკავებ და ის ნახავდრო ხა ვინერულო გახარია საერთოდ პირად ამბიციებს ასო ზამსა ფაზრაძე და გაერთიანებიან თუ არა. ანუ ისინი გვაზიანებენ უკვე საბოლოო ჯამში თავისი ვიდეოებით და ამიტომ ჩემს სარიოს დაშვდეს. დაშვდეს თქვა სხვა დარეგისტრიდან ცესპოში ას ნომრები აიღო და თქვა ბატონო და დავიწყოთ საქმეზე ლაპარაკი. კი ბატონო, და სანდრო, აუცილებლად უნდა გკითხოთ თქვენს გეგმებთან, უფრო სწორედ ჩამოყალიბებულ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით, რომ აპირებთ როგორც დამოუკიდებლად იყოთ მოკლედ წარმოდგენილი საარჩევნო ბიულეტენზე და უფრო მეტიც რაღაც ძალიან თავდაჯერებით ამბობთ, რომ არათუ 5%-იანი ბარიერის პრობლემა, არამედ უფრო რაღაც მაღალ მაჩვენებელზეც კი გაგვთ გათვლა, რომ შეიძლება ესეთი ტიპის შედეგი დადოთ. აი, რაზე დაკრტნობით ამყარებთ აი ამ იმედებს, აი ამ კითხვას დაგისვამდით, აი რამე კვლევა არსებობს, რაღაცა თქვენ ჩაატარეთ რამე, დაითვალეთ თუ აი რა გაძლევთ იმის თქმის საფუძველს, რომ საპარლამენტო გირჩს 5%-იანი ბარიერის გადალახვის პრობლემა არ უდგას. სამწუხაროდ ჩვენ სოციოლოგია არ გვაქვს ქვეყანაში, სოციოლოგია რო იყოს გამართული ალბათ ამაზე დისკუსია არ მოგვიწევდა საბოლოო ჯამში, მაგრამ ვინაიდან სოციოლოგია არ გვაქვს და არ შეგვიძლია რაღაც დამოუკიდებლად გავზომოთ, ჩვენი შეფასებები დგას თუმცა წენაზე იმაზე რომ საქართველოსში ყოველ 10 ამორჩელიდან ერთი მაინც დაინახავს იმ უზარმაზარ კონტრასტს რომელიც ჩვენსა და დანარჩენ პარტიებს შორის არსებობს. არც სხვა პარტიას არ გააჩნია რაიმე იდეოლოგია, არც სხვა პარტიას არ გააჩნია პრინციპები. აი მაგალითად, თქვენი მოვლენები მხოლოდ წენაზე არის დაფუძნებული და არა ფაქტებზე. ფაქტები არ არსებობს არჩევნებზე. Ну, აი რაღაც კვლევები ხომ არსებობს, რომლებსაც ატარებენ სხვა კვლევების ღირებულება იმგვარია, რომ დამკვეთებსაც კი არ ჯერათ. ანუ ისინს კი არ იქცევიან ისე, როგორც ამ კვლევებიდან გამომდინარეობს. თუ დააკვირდებით ბოლო კვლევა მათ შორის ოღონდ პოზიციონ ამდენო პარტიამ გააკეთა, აჩვენებდა, რომ ისინი იგებენ არჩევნებს. არა თუ რაღაც კაგი შედეგია, იგებენ არჩევნებს უბრალოდ. ოღონდ იმაზე ნერვიულობენ, რომ ვიღაცამ ბარიერი არ გადალახოს და ამ შემთხვევაში და მათ არ აწყოთ, რომ ბარიერი გადალახოს და დაწყიოთ, რომ არ გადალახოს. პრემიერობაზე უნდა შეგლობნენ და მინისტრებზე, პროგრამებზე, მაგრამ თვითონ არ იქცევიან ასე, და თვითონ არ ჯერათ საკუთარი კვლევის და მე რატომ დავჯეროდეთ მათ კვლევის. მეორე მხრივ, მე ვხედავ ყველა ირიბ შეფასებას დაწყებული სოციალურები დაფერებული ჩვენი დაფინანსებით, რომ ბევრჯერ აღემატება ზოგ შემთხვევაში იმას, რაც ხდებოდა მაგალითად 20-20 არჩევნების წინ. ამიტომ მე ზოგადად ოპტიმისტური ვარ, მაგრამ პირდაპირ შეფასება არ არსებობს და არც ერთ პარტიას არ გააჩნია სამწუხაროდ საბედნიეროდ, მაგრამ უბრალოდ შეუძლებელია ჩემი აზრით არ დაინახო ის კონტრასტი, რაც ხდება. აი ახლა რო საუბრობდნენ მასშტაბ ქმედებში იყო ერთ-ერთი პარტიის წარმომადგენელი, რომელიც ამბობდა, რომ ჩვენ ყველასთან ერთნაირად კარგი ურთიერთობა უნდა ქონდეს რესპუბლიკელებთან და დემოკრატებთან. ეს შეუძლებელია თუ რაიმე პრინციპები გააჩნია. დემოკრატები და რესპუბლიკელები ძალიან პოლარიზებულები არიან და ძალიან განსხვავებულები დღევანდელი მოცემულობით. და თუ პრინციპები გაგაჩნია მკაფიო, შეუძლებელია დემოკრატებთან იმეგრობრო და რესპუბლიკელებთან ერთდროულად, იმიტომ რომ რაღაც არ გამოგივა ეს, ხო? შეიძლება ახლა მტრები არიყო და არეჩხუბო, მაგრამ დაგებად, როცა დემოკრატები დეტობის პოლიტიკას აწვევიან და რესპუბლიკელები ეწინააღმდეგებიან ამას, ან შენ ერთ ხარეს ხარ, ან მეორე ხარეს ხარ. ამიტომ საბოლოო ჯამში ჩვენ ერთ-ერთი პარტია ვართ, რომელიც ასეთი პრინციპებით გამოირჩევა და ჩვენი ქცევა ზოგადად ძალიან პროგნოზირებადია პოლიტიკაში და ჩვენი ამორჩეული მარტივად მიხვდება რაღაც 90% შემთხვევაში რა არჩევანს გავაკეთებთ ამ აქტიურ სიტუაციაში და ასეთი პარტია მეტი არ არსებობს და ჩვენ მართლა გჯერა ქართული ხალხის, რომ ისინი ამ კონტრასტს დაინახავენ. ეს არ ნიშნავს, რომ ეს გარანტირებულია ბუნებრივია, მაგრამ ჩვენ ამ წვენით მოქმედებთ და ერთ წინა რო არ ქონდა რა გვინდა მასში პოლიტიკაში, თუ ხალხს ვერ გავაგებინებ ისთვის ვარ და რომ გამდიდრება და სამართლიანობა უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე ეს ქოცნასური ჩხუბი, რომელშიც უკვე დიდი ხანია ესედაც ვარ.